სალმუნი 21. დავითისა. უძღვენი თუფალს ღვთის შვილებო, უძღვენი თუფალს ქება დიდება, უძღვენი თუფალს მისი სახელის დიდება, თაყვანი ეცი თუფალს წმიდა ბრწყინვალებით, ხმა უფლისა წყლებზია, დიდების ღმერთმა დაიგრგვინა, უფლის ხმა იყო მრავალ წყლებზე, ხმა უფლისა ძლევა მოსილია, ხმა უფლისა ბრწყინვალია, ხმა უფლისა დაამსხურებს კედრებს და ლიბანის კედრებს ანაფოტებს უფალი და ათამაშებს მათ ხბოსავით, ლიბანს და სირიონს, მარტორქის შვილის მსგავსად. ხმა უფლისა გაჰკვეთს ცეცხლისალს, ხმა უფლისა უდაბნოს შეარყევს, შეარყევს უფალი კადეშის უდაბნოს. ხმა უფლისა ნაადრევად მოამშობიარებს ირმებს და გააშიშვლებს ტყეებს. და მის ტაძარში ყოველივე ამბობს დიდებას. უფალი იჯდა წარღვნის დროს და დაჯდება უფალი ხელმწიფედ უკუნისამდე. უფალი ძალას მისცემს თავის ხალხს, უფალი აკურთხებს თავის ხალხს მშვიდობით.